მე ხვა გადავდივარ შეკითხვით დეპუტატ გოგა ხაჩიძესთან შემდეგ შემოგვიერთდება თავისუფალი დემოკრატებიდან თამარ ამაშუკელი ბატონო გოგა დიდი მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას რა იყო თქვენთვის თქვენი კოლეგის გუშინდელი განცხადება კიდევ ერთხელ გავიმეორებ ძალიან მძაფრი რეაქცია მოყვა საზოგადოების მხრიდან გოგი თოფაძის გამოსვლას მოგესალმებით მადლობა ამ თემაზე მოწვევისთვის ბუნებრივია პირველი რეაქცია და საერთოდ ჩაულებრი ნორმალური რეაქცია არის აღშფოთება თუმცა მე წარმოვიდგინოთ რომ გოგი თოფაძეს სოდნო და დაუშვათ გუში რომ ასეთი რეაქცია მოყვებოდა ანუ ის თქმა მინდა რომ ის უბრალოდ ამას შეგნებულად კი არაკეთებს და რაღაცას მიზან მიმართულად ის უბრალოდ არაზრუნებს ასე ამ ტიპის საზრუნება მას არ ახასიათებს მე ვფიქრობ რომ მიუხედავად იმისა რომ ძალიან სწორი საზოგადოება ძალიან სწორი რეაქცია გამოიწვია ამ გამოთქმამ გროვდება სხვადასხვა ტიპის პეტიციები აქციები მოყვა სხვადასხვა აქტიურობები ჩვენც ჩვენი პოლიტიკური გუნდის გირჩიც დღეს რამოდენიმე ასე ვთქვათ პეტიცია შეუერთდით იგივე დაუშვათ სხვადასხვა სამედიცინო დაავადებების როგორც ტერმინოლოგიის ხმარებას როგორც აი ამ მეტყველებაში ამ ტიპის გამოსვლებში ასე ვთქვათ აი ამის აგრძალვა არა, ну, თავისთავად ბუნებრივად შენ თუნა აუგზავლო შენ თავს და ელემენტარულად გესმოდეს საქმის არსი, თუმცა გოგი თოფაძეს ხო არ ესმოდა ფაქტია ის, რაც თქვა, ეს უბრალოდ თქვა. ასე რომ ჩემი საზრით გოგი თოფაძე არ უნდა დატოვოს მანდატი, არ უნდა წავიდეს პარლამენტიდან პირიქით. ახალი პარლამენტის არჩევამდე აი ესეთ ცოცხალ მონუმენტად უნდა იყოს ამ პარლამენტში რომ აი ეს მისი გამოთქმები და ეს არა არც პირველი და არც ბოლო და მე დარწმუნებული ვარ რომ კიდევ სხვადასხვა ტიპის სხვადასხვა მიმართულების გამოთქმები დაგვამახსოვრებს თავს ახალი პარლამენტის არჩევამდე საზოგადოებას ქონდეს საშუალება რომ კარგად დაინახოს რა არის ეს საზრუნება, როგორი ადამიანი შეიძლება იყოს მათი წარმომადგენელი პარლამენტში, სხვაშორის გოგი თოფაძის ალბათ ისიც არ აქვს გააზრებული რომ თვითონ როგორც დეპუტატი არამხოლოდ არის გარკვეულ ჯგუფს არამედ იგივე სხვადასხვა დაავადების მქონე ადამიანს წარმოადგენს პარლამენტში და მათი ინტერესების დამცველიც არის. საუბრობდნენ ეხლა ამაზე ქალბატონი ინგა ამბობდა რომ მე ვარ ერთი კითხვა მინდა ბატონო გოგა დაგისვა თქვენი აზრით. აი ეხლა ქალბატონმა ინგა ლოლაძემ დასვა ზუსტად ეს საკითხი. რატომ გაიხსენა ეხლა მეოთხე წელს პარლამენტში ჯდომიდან გოგი თოფაძემ პრეზიდენტის რაღაც კონკრეტული ინტერვიუ. გოგი თოფაძეს ბატონ გოგი თოფაძეს ნუ შეიძლება ითქვას რომ კარგად ვიცნობდა მქონია და მაქვს მას დაკვირვების საშუალებები სხვადასხვა პერიოდში ასე ვთქვათ ჩვენი ხელისუფლებაში, ჩემი ხელისუფლებაში ყოფნის დროს, ოპოზიციაში ყოფნის დროს, სხვადასხვა პერიოდები მახსოვს ბატონი გოგის ცხოვრებიდან. ეს არის ადამიანი, რომელიც ძალიან სწრაფად და ძალიან მოქნილად ტრანსფორმირდება ხოლმე სხვადასხვა იდეების გარშემო. ახლა ალბათ ეს რაღაცა ისეთ პრიმიტიული, ასე ვთქვათ, ხარდაჭერა იმის, რომ დაუშვათ იგივე ბიძინა ივანიშვილის განწყობა გასაგებია პრეზიდენტის მიმართ და როგორც ერთ-ერთი ასე ვთქვათ ამ იდეის ხარდამჭერ თავისი აი ამ აზროვნებით, აი ამ გულუბყვილობით ბჭყალებში, რომელიც მას ახასიათებს, ისეთ რამეებს ამბობს ხომ და ისეთ რამეებს ის რამეები მოგვისვენია მისგან, ალბათ აი ამ რაღაც გარკვეულ მიმართულების ნაწილად ჩათვალა თავი და ფიქრობს რომ რაღაც საქმეს აკეთებს, აი ბიძინა ივანიშვილი როგორც ფიქრობს პრეზიდენტს, იგივე აკეთებს გოგი თოფაძეს და ასე პირდაპირ ეუბნება. ხო, ის სამეთყოლეონა რომელიც მას აქვს და ის საზრომება, ის ტექნოლოგიები, ის რაღაცა გენმოდიფიცირებული და რაღაცა ვიწრო რაღაცა თავისი სამეწარმეო საქმიანობიდან გამომდინარე რაღაცა თემები, რომელსაც აღვიძებს ხოლმე პარლამენტში, ხარა გაახსენდება ხარა. ნუ ეს არის ტიპიური, ასე ვთქვათ, ტიპიური ცოცხალი მონუმენტი იმ აზროვნებისა, რომელიც პირადად მე აღარ მინდა რომ იყოს საქართველოს პარლამენტში. მადლობა ბატონო გოგა.